მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, მაყურებლებო, დღეს ვწარმოგიდგენთ ჯეტია 5 და გიორგისთან ერთად. გიო, რა ვახარ ძმა? გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. ნახე რა ფერარი ყავს. რა ძმაო რა? ჰა გიო. ჰა? ხო მაგარი ფერარი ყავს ე? კი. როგორი არის? ისი ტიპური ის არის, აგენტები ვართ ე. აი აგენტების მოქმედებები ვართ. არა თუ ისა FBR. არა. მე რა ვიცი. ხიდის ქვეშ რო დააყენებენ ხოლმე ამერიკული კინოები ხო იცი ე? ხო. ხიდის ქვეშ რო დააყენებენ და იქ საქმეებს რო ხჩნებენ. რა, ბიჭო. ეს ტიპი უნდა დაიბრუნდეს ძმაო. ხო მართლა, ჩემო გარგებო, დღეს მე უნდა ავაწყო, გიო, დღეს მე უნდა ავაწყო აი ეს მანქანა. და კიდე, თუ გაქვთ ჯეტია 5, უნდა იყიდოთ მანქანები აი იქედან. ამას დააწვევით და იყიდით აქედან, უყურეთ, მანქანები მთლიანი კოლექცია არის, აი. ჩამოყვებით ესე, ნე და ნახავთ. აი ეს უნდა ავაწყო დღეს. მიყიდე ახლა მესიჯი მომივა და მომიყვანენ მანქანას და ავაწყობ. და კიდე აქაც იყიდება. კურუმა იყიდება აქ, უყურეთ, აი ეს ბრონიანი არ არის, ეს კურუმა, ეს ბრონიანი არის. ანუ განსხვავება არის ყურე ფასებით. კიდევ აი ჩამოყვე ძალიან ბევრი მანქანები არის კი აი თქვენ თვითონ რომელიც მოგეწონებათ, ვისაც ჯეტია გაქვთ, ააწყობთ და ისე მოვიდით ანუ რა. დაბლა კიდე ეს ჩამოყვებით და აქ არის მოტოციკლეტები, მოიცა. ჩამოყვ ჯიპებიც არის, აგე ლიმუზინი, ეს მოტოციკლეტები. ჯო ახალი მოტოციკლეტი დაუმატებიათ ისა, ე? რომელი? 12,000 ღირს. გინკა. აა, ხო, არ მოგეწონა? ისე რა. აი ესეც არის რა. ახალი რაღაცები არის რა, კიდე დამატებული მე მგონი თუ არ ვცდები. კიდევ აქ შეხვალთ, აქედან იყიდით კიდევ. ანუ თვითფრინავებს. აი ნახავთ აქ, ყველანაირი ისინი არის. აქ უკვე ტანკები, ბრონიანი ისე მანქანები და ეგეთი რაღაცები. ყველ გათიშო გიო. აქ უკვე კატერები რა. ასე რომ წავიდეთ ახლა ჩემ მანქანას მომიყვანდი რა, კი მომიყვანეს გაგრას, წავიდეთ ახლა ჩემ სახლში. ირაკლი. ჰა. პირველ პერსონაჟი დერექება ე? მოიცა. რა მოხდა ბიჭო? მანქანა ციმციმებს. ანუ? აბა. ბიჭო, სისულელე არ ჩაიდი. აი მე სისულელე არ ჩაიდინე და მომიყვანე. სად მიგიყვანო ძმაო? გითხარი. შენ მანქანას. არ მომკლას ბაო, მე ცოლ-შვილი მყავს, გაიგე? გაიგე ძმა? ე. დედე, დარყუმე, ბიჭო. რადიო გამითიშე, ეს რადიო არ მევასე. კაი, ჰა. აჰა, ეგ არის. სად მიგიყვანო? ჰა? რა ვიცი, სადაც შეგეცემ. რა, მე შენი მძევალი ვარ, სად მიგიყვანო, თქვი და მიგიყვანო. შენ ბაიჩი მიგიყვანო, ბიჭო. ჰა? შენ ბაიჩი მიგიყვანო. კაი. შენი ლამბო უნდა მომცე. აბა კი. აა ბიჭო. არ მოგცე. არ მოგცე ძმაო. ეს და სერიოზული რომ გესავი. მიყურებ, გაიგე? ლამბო თორე აიწევი. ბიჭო, C4 გაცია იქ. გაიგე. ახლა მომდა ეგ ლამბორგინი არ არის, ლამბორგინი არ არის, ლამბორგინი და. ბიჭო, ის რა BMW-ს რო გავდა, ხო იცი? ხო. ის BMW-ს არა გავს. დამიცი, კომენტარებში დამიცებს. BMW არ არის იქ. გიორგისი უფრო გავდა ვიდრე შენი. გაიგე? აჰა. ბრაკი რო გამომადგაროთ მაგიტო, გიო? შეიძლება. ავი აზია რა. ია რა. აუ ბიჭო, რა გჭირს სიმონ, ატარე ნორმალურად რა, გაიგე? ია რა მეთქი ბიჭო. ია რა იგაცი ბიჭო. ია რა მეთქი. ბიჭო, ეს არის ავტომატური იარაღია, ბიჭო, ცეცხლსასროლი, შეხედე. ჰა. წავედი. კარგად იყავ. ბიჭო, სად? ბიჭო, უფლება არ მომიცია, სად? ნაურე, საკეთებთ, კაცო, მობას გაქცევ, რა ხდება? მიდი ჰა? მაიმე ჩემი რა. რაზა ძმაო? აუ მიშო რომზე დააცინე რა. ახე რა გიჟი კალაშა დავაძრე, მაგრამ ეგრევე დავმალე, გაიგე? აი ეს თეთრი უნდა დავაწყოთ ჩვენ. შეხედეთ. ჩვენი გიჟი, ჩვენი ველური, ჩვენი მხეცი. რაც კი ეს დაუძახეთ. მაგრამ შეხედე, აქეთ უკვე რა დვიჟენია მანქანა. მიდი გამოგრე განგელოდები ე. აქაც. აი ეს BMW-ს არა გავს რა, მაგრამ რა მანქანას გავს, აი მითხარით. რა, შეიძლება უკრიდან არა გავს, მაგრამ წინიდან გავს, მაო. წინიდან გავს ეხლა თო. რა საგავს? მე მეს არა გავს წინიდან? რომელი? აი შე როცა აწყე. ჩეკპოინტში რა. ხო გავს, რაღაც იმებში გავს, მაგრამ მანქანას გავს რა. მეტროკას ოლგავს. ჟიგულს ხო გავს, მაგრამ მაგის ბაბუც. რა? ჟიგულს ხო გავს. ჟიგულს არა. აუ, შეხედე, ახო, ეს რა გამოვი. რატო ხარ მოუსვენარი? აჰაი. ე, დაჯე ძმა, წაგიყვარ მარკინა. დაჯე. ახლა გასიფათეს ეგ რომ მოვტანი, ე. აბა კი, წავედი მანქანას ვაკეთე. მან დავატუნინგო. ეხლა მე მანქანა. მომიდი ერთი რა გამოვა. თუ დამოასე შეიძლება მეცვი თუ არა და არა. დაიგე? ხო. ისე უნდა დავაწყო შინადაგებასოს. გაიგე? ახლა რა დიჟი მანქანა დავიქცე. შეხე ბიჭო, ჯერ არ ამიწყდა როგორ დადის, შეხედე ბიჭო, შეხედე როგორ მომაცხრა, შეხედე. ელექტრიკა აიგა, ე. აბა კი. გაიგე? ელექტრიკა არა ისა. მე ჩემ მანქანა ავაწყე. შენ მანქანა აწყე? აუ, ხო მართლა გიორგის მანქანაზე გაჩვენებთ. რა არის ბიჭო ელექტრიკა, არ გამოგვირ. ეგა. არ არის ელექტრიკა. სადა ხარ აბა? დავემალოთ ეგრევე, გარაჟში შევიდეთ, მილიცილებს დავემალოთ, ეხლა ავაწყოთ მანქანა. ჩვენი გიჟი. იმედიას მაინც აღავს გაიარდოს წინიდან. თუ არც ის არის. სადა რა გიჟი? აა, აგერ სად გოდოს. შენ არ იცი, მაო მესე დავა რა. ეს 100%-ზე დავა. ბლინდა ხე? ეს როგორ რატომ? რაღაცა მანქანა ვიპოვე აქ. ვაუ, შიგნი რკინები მინდა რა თქმა უნდა სალონში. რო ამოვტრიალდები სიცოცხლე არ დავუკვირს, ანუ რაღაც რო დავეჯახებით. ფრენო, ანუ ტორმოზიც გვინდა ბოლომდე. ბრუჩნოიც დაუყენე ირა. მატორიც ბოლომდე გვინდა. ჰა? ბრუჩნოიც დაუყენე. ბრუჩნელები. რა. თუ არა? ეს რა არის? არა, რა ბრუჩნოი მე არ მინდა. რატო? აბა ისე ბრუჩნოიც როგორ უნდა? ბრუჩნოიც არ ხმარობდა, რა თქმა. კაპოტი. არა. ეს რა არის? ტორმოზები კარგები დაუყენე ირა. სიგნალი. გაიგე? აი გარა, ესა. ირა. ჰა? კაი სიგნალი დაუყენე, ე. ე რომ მევასებენ მე იმას ვაყენებ, რა. მე რომ მევასება სიგნალი დააყენე რა. არა. აი რა, აი ძალიან დებილობა აღასო. ბავშვია. ბიჭო ახლა მოვა რა გაფიქრებთ. ჭვიტინებს არ მინდა ეგეთ ის. აქ წინ რა არის ნომერი, რა თქმა უნდა დავაყენოთ ეს. შავი. პინტურა. რა ფერად გადავკრასკო ბიჭო, არ ვიცი. აბა ერთი მაინტერესებს რა მანქანები ყოლება ე. გაიგე კიო? ჰა? რა ფერად გადავკრასკო ეგ არ ვიცი. ბიჭო, არ მომიფიქრებია ჩე. აი ძალიან იაფიანი კრასკები არ მინდა. ასე რა შენი ჯართი ტრაილერი ბიჭო, გას. მეტალიკაც არ გვინდა. ჩვენ გვინდა, ვაფშე წითლად ხო არ შევაგდო გიო. არა წითლად. არა იტყვის გიორგი რომ იდეალ მომპარავან. შეიძლება თვითონ წითელი ყავს გაიგე და ერე იტყვის რა. ჩვენ მანქანა ვაწვი მანქანას რა ქვია ე? აბა ეს რა კაი ფერი არის. ჰა? ჰა? ჩვენ მანქანა ვაწვი მანქანას რა ქვია? მე რა ვქვი. რომელი სიგნალი ბიჭო? აუ რა ფერი იყო ეს მაიმი არ ვიცი რა. მოდი ეს ფერი იყო ეს. ლილა იყო ეს კიდათ ლილა რა. ირაკლი. ერთხელ ფერი დააყენე. ერთხელ ფერი არა ის. ჰა? ერთხელ ფერი არა ის. რატო არ მოგწონს ეს? სად ვნახე ერთხელ ფერი რომელი არის? რომელი არის ერთხელ ფერი? მე რა ვიცი მაგრი იქნება ეს. აუ ეს უნდა დავაყენო, ეს უნდა დავაყენო. ორო კროსფერი. ოქროსფერი არ გინდა. ადი რა ვიცი შენ რა იცი. ასე არა. არ გამაყიდინო ეხლა ეს. ვაუ, ბაღლა დაედგა. თუ ეს. აუ რა ქვია იმ მანქანას რაც ავაწყობ? გინდა ლესტერის მანქანა გიყიდო ირა? მანქანას აწყობს კლიენტი და არ იცი რა ქვია მაგრამ. აი რა. ჰა? ლესტერის მანქანა გიყიდო გინდა? არ მინდა. რატო? პასატკა. არ მინდა და ეხლა რა. ლესტერი საპატივსაცემლო დაგეტუნინგები. არც ლესტერი არ მინდა, არც ლესტერი არ მიყვარს. მაგარი ტიპია, ძმაო. რა, ბიჭო, არ მიყვარს თქო და ეხლა რა კი. ბიჭო, გაგამდიდრე და კიდე რას წუწუნებ ჩემი რა. ბაგრშას ვაყენებ და წუწუნებს აქ. აა, ვინ არის? გადამრებს ბიჭო. ისეთი ბაგრში უნდა დავაყენო, რომ არ მოცურდესო და. ისეთი პონჩი, აი ეს პონჩი ხომ და ცურაობს პონჩი და ვაუ, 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 აქ რა დისკები გაეცრა. მიდი რა კაი დისკი რამე რა დამაყენებთ. რატო არის ესეთი ცუდი დისკები რა? სუპერ კაკიტა დისკებია რა იმნა რა. აი ეს უნდა დავაყენო ძმაო. აა დაყენდი ეხლა. გიო, პროსტა როგორც ვაწყობ გიო, რო ნახო, გავოცდები რა. ჩემსაზე მაგარია? შეხედე. შენი რა არის ბიჭო, პანცია შენ. არა, შენი პანცი არ არის, ეს ანუ მივაწვი ალბანი ბუკანელ. ტყვიას როგორ ესვიან არ აფეთქდება რაღა კაცო. მოიცადე მაცადე წა. მაიგრორები პასუხი. ნუ პაკშკი ვერ გაგვისქდება რა. ორო, სად არის ორო? ბუკალუ რაღაცაო, რა გითხარი რა არის მეთქი? ცადე. ეს იყოს. ალე ახლა, ჰა. გამოვიდეთ აქედან და დრო დადგარო ჩაუფეროთ. ეგრე ეს კიდევ ნეონები ლუსე. ირაკლი არ გამოხვიდე, სიურპრიზი უნდა გაგიკეთო იკა. კაი, რა შეუთხები არ დადო რა. ჰა? შეუთხები არ დაყარო. არ მოვათლო ძმაო? არა. შეხე ვაიმე რა. ველური მანქანა. უკვე რა რა იქნებოდა ეხლა. არა. იკა. ახე რა მანქანა ყო ძმაო, შენ ესეთი არასდროს არ ვნახე. შენ ყავს ეს ბუკანელი აწყობილი, ე? ჰა? ბუკანელი ყავს აწყობილი? ჰა? კი. აუ ეს უფრო მაგარია. ყავს თუ არა? ხო. გესმის მუზონი, ე? არა. გარაჟში ვარ და მუზონი როგორ მესმის? მე გარაჟთან ვდგევარ. როგორ მარიაჟობს თავის მანქანით. ეს იყოს. ელოდები რა. გამოდის პაპა ახლა გაეცადეთ. ეხე ძმაო როგორი არის? აბა, შეხე ჩემი იკუშ. რა მაგარია ვაწყდო. ჰა? შეხედე მენაკი. აა. კაი გამოგივიდა, ე. გიჟობა. მოსა სალონი როგორი აქვს ერთზე? ჰა? სალონი როგორი აქვს მაგარად მაინტერესებს. აუ უნდა რა ლამაზია, ე. აგარი ბიჭო. ვა, შიგნით კოკა-კოლა და რამე, ვაუ, ოლალა, გიო, მოდი გვაყურდა გალერეი და. შეხე სპიდომეტრები გიждდება, ვაიმე სპიდომეტრები გიждდება, შეხედე იმენა ჩემი რა. რა ძმაო ჩემი მანქანით იგოში. რა ფერი არის რა არის ბიჭო. არ ხვდება? კაი ბიჭო, რა ექვსი. ამას მოუხდებოდა იცი რა ფერი ძმაო? გიან სიმართლე გითხრა? რა? ჰა? ამას მოუხდებოდა ძმაო? მაგარი ღია წითელი. ას ლაპარაკ, მაგარი გიჟი. ახმა შავს ნუ აწყობო, სულ შავი არ გვინდა და აი ეს. აა, სულ შავი. მომეწონა ძმაო, რამის ორიგინალური ფერი. არ დაგიყვასა? ჩემი უფრო მომეწონა. აა, შენიც მაგარია, მომეწონა. მაგრამ ცოტა ფერში წავა რა. ეს არა, აღარ განახე. დავყრე. არა, არ მომიგლი. ხედავ, გიო, უყურე დავაყენე, რო დავაბუქსავებ შეხედე, რა შავი ისრობა, ე. ანუ ტერს როგორც აყენე. ახე იქ. როგორია? რა, ვინც აშვიდებ, უყურე. მინიატურა, ე, მინიატურა. მეც ეგ სიგნალი. წინიდან მინიატურა წინიდან. დაჯექი მოდი ერთ. უკან წადი, უკან ცოტა. მინიატურაში გამოვიდე რა. აი ესე. აი ეგრე, აი ეს. დაჯე მოდი გიო. გასინჯი ჩემ მანქანა გინდა? მოდი მაშინ აგდები. მე მყავს კაცო ვიცი. აბა რა. გადმოდი აბა. დაჯე რა, პროსტა გაგატარო და მერე შენ. მე ვატარო. რა. აი გასაღები შიგნით არის ცოტა. დაჯე მოდი ტყავი გავაძრო. გასაღები შიგნით არის. ამიღე კარიბი. აჰა. კიდე რო გაკირო. ეი ბიჭო, გასცხილი. როზე? შეხე აბა ერთ გავაღუე. აუ ბიჭო. წინიდან მიყურე, მოდი ჩაგახედო არ გინდა? აბა. შეხედე ჩემ. რა? ეგ არის შენი მატოლიაც არის მე. აბა ძმაო, იქ აქ დასვოდეს, ძმაო ბატონო. შეხედე. ორი მატოლი გაქვს? აბა გესმი კია. იქითაც ამაგ მატორიო. ორი მოტორი გაქვს? აბა გასინჯი, ზეც სხვა რა ჭამს გასინჯი, აბა. ხო? აქ რაღაც მოტორს ვერ ავხედავ მე. აუ, კაი, დავაფარო, ხო. ეთქვა წინა მოტორი და ეხლა უკან დავიხარ, ხო? ეგ არის, იო, დავაფარე, წადი ეხლა, მომშორდა. გამიღე მანქანა. აჰა, ჩაჯექი და წადი. ეგრე გამიღე. ჩაჯექი ბიჭო. ჩემი პიესი არ დაამტრიო ხლა რა. არ დაამტრიო, აბა შენიც კარგი გაატარე. აბა შენ წადი ახლა. კარები გააფუჭო. აუ რა გიჟია, იკუში ძალიან გიჟია, ძმაო. შენი ავიღო ერთი შენი. ტაჭკა ავიღო ერთი. შახ. ვილაბუკეს. აა მეც ესეთი მყავს გიო. შენ ცოტა ფერია? ცეცხლი და რამე. სადა ხარ ე? აქ ავარ ძმაო გელოდე, მოდი. აუ გიო რა მაგ შაგეარო, ქორე. გადმოდი შენ რუზე გადმოდი თავი დაანები ხლა აღარ აფეთქო. ძალიან სწრაფი ხარ. ედი, თავი ჩეტა ჩეჩონდე. შენ რა ბიჭო. ჩემი საწყალი მანქანა. ახე რა გეჟი მყავს. ეხლა ეს მე გავსიჯო გზებზე, ანუ რბოლას გამოგზავნე ეხლა. აბა გასო კაცი შეიწუხოს. წა აბა გავსვი ჩემ მანქანა გივარ გინდა? ჩემი? ხო რბოლაზე. შეხედე ბიჭო, შეხედე ჩემ. გადი გაგასცინ მანქანა. ჰა? კარგი. ოი ჩემ კარგებ ახლა მე აქედან. აქ გავთშავ და დაგებრუდებით რბოლით. ეხლა უნდა გავსვიჯო ჩემი ახალი მანქანა, ანუ რაც ავაწყეთ ვიდეოში, იმედია მომცემს. ბიჭო, ეგ მანქანა აქ არ არის რა? არ ვიცი. ჰა? იეს, მომცა, წავიდა. წავიდა. ეხლა უნდა ასახელოს. აბა ერთი გასინჯე რა მანქანა იყიდე. მასახელე ეხლა ძმაო. ნახე მეც ეგეთი ავიღე იკუში. აუ რა მაგარი ლამაზია. მაგარი ლამაზია. აი აქ ასახელოს ე. კი. წინა ცხვირიდან, წინა ცხვირში კი. აი, სად წახვედი? ეს რა? ოი. ნელა. ბიჭო. წავიდა. ბიჭო, ჰაერში მიფრინო, ე. ბიჭო, გავასწორე. ბიჭო, რა დაიდგა, ე? შენ გადავარდი რა. გაგძვრა რაღაც ნაწილები, ბიჭო. ნაწილები ყველაფერი გამგრა. წავიდა. დიდი არ შემარცხუნა, გადახდი. სად გასდენ იქნებიო? შენ გენაცვლე შეხედე რა გიჟი არის. ვაიმე როგორი მოვდივარ, იკუშ გამეცალე. ბიჭო, რა დაიდგა, ე? გორი არის. არის ველური. აუ ბიჭო, ისეთ ენერგია დავეცე ბიჭო, რა სიპათია აღარ არის. ოპა! კაია, ვაუ. კომენტარებში დამიწერე შეიძლება ეს მანქანა თავად. ჩემი წინა ცხვირი მაღლა აქვს აწეული უკან. ვაფშე დაბლა აქვს დაწეული რა მოვიდა მაგ. დაიმრიცა ე. ჩემიც დაიმრიცა. დაიმრიცა ვაფშე უკან ახლა რო დაეცა. შენ ჩემი უნდა ნახო გიო. განგრიანი გააკეთე? ერთიანი. ვაიმე. ერთიანი. აუ მაგარი. ეს ახლა ვერ იგავს, იმიტომ რომ არ აყოლ. აუ გაკეთებული არ არის და მაგიტო რა. შენი იგავს ე? კი ძმაო რა გინდა რა, ერთ იმაშივე გადმოვიდი. სად არის? აი აქ. კაი მანე ვიცახ ე. კარგად არის, არ ასრულებს. არა? რავი, კაია ძმა, მე მაგრად მომეწონა. მეც დამევას. აუ, სად ვიდი? ერთშივე გადმოვედი. შეხედა იკუში. აბა. შენი ერია. მოდი, ჩამგარგებთ დღეს მე დაგემშვიდობებით, თუ მოგეწონებათ ვიდეო, დალაიქეთ, დაკომენტარეთ, გამოხატეთ თქვენი აზრი. მანქანა მოგეწონათ, არ მოგეწონათ, რა შეცვლიდით, რას არ შეცვლიდით. მოკლედ, კარგად იყავით და მომავალ შეხვედრამდე.